ყოველი ადამიანი ცვალებადია, როგორც დავით მეცალმუნე ამბობს, მაგრამ ამ ცვალებადობას ვინ როგორ შეცვლის, ეს უკვე მისი არჩევანია. ადამიანი სხვას ვერავის ვერ დააბრალებს არჩევანს, გარდა საკუთარი თავისა ის რას ირჩევს. რაც შეეხება აქციას 17 მაისისა, ეს ერთ ცალსახად უნდა იქნას, რომ აქცია დასაგმობი არის ზოგადად. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება აქციის მონაწილეობა მით უფრო სასულიერო პირის მხრივ მხრიდან. ანუ აქციებში სასულიერო პირების მოწოდების სახარებაში არანაირი აქცენტირება არ ჩანს და მით უფრო მოწოდება რაიმე პროტესტის ამ კუთხით. თორე პირველივე საუკუნეში მაცხოვარი ფარისევლების წინააღმდეგ მოაწყობდა აქციას და მას ამისრული ძალაუფლება ჰქონდა. 17 მაისს ვინც გამოვიდა, ალბათ საკუთარ თავს უნდა დაუსვან კითხვა, რატომ და რისთვის იქნებდა უნებლიე რუსული პროპაგანდის მსხვერპლი აღმოჩნდა. მეუფე, ზოგიერთი მეუფე, შეიძლება თქვენ ნახეთ და კადრი თავისავად ამაზე მეტყველებს, ღიად ერთვებოდა ამის მობილიზაციაში და კულუარებში შეიძლება ქალბატონი ღებულობდა ამის დაგეგმარებაში მონაწილეობას. ეჭი გაქრობ 17 მაისის დაგეგმარში, ქალბატონს ჭყონდიდის ეპარქიაში, ვიცით ყველამ, რომ შორენა თეთრუაშვილს უწოდებენ. ეჭი გაქრობ 17 მაისის დაგეგმარში მისი წვლილიც იყო? ეს მე მაქვს ამის უფლება დავიტოვო, ასე ვიფიქრო. რაც შეეხება სხვა პიროვნულ არჩევნებს, მე ვერ ვერევი, მაგრამ რაც სასულიერო პირს არ აქვს უფლება ვალდებულება აქციაში მონაწილეობის, ეს არ არის მისი საქმე. ხოლო რაც შეეხება ცოდვას ჩვენ ვგდლები სასულიერო პირები და მორწმუნე მრევლი ზოგადად ვგმობთ ცოდვას, მაგრამ არა პიროვნებას. ანუ ცოდვა და პიროვნების გაიგივება ერთმანეთთან ზოგ შემთხვევაში ხლა ძალადობის თვალსაზრისით, რომ ადამიანების ჩაქოლვა, მოწოდება ძალადობრივი მეთოდებით, ეს არ არის ქრისტიანული მეთოდიკა. და სხვათა შორის არაერზი სხვადასხვა სასულიერო პირებიდანაც აღინიშნა. რაც შეეხება ამერიკაზე ეს სახეცვალებას, მე შემიძლია გითხრათ, რომ ნებისმიერმა ადამიანმა რომ ცვალოს პოზიცია პრინციპულ საკითხებში, თუ ისინი ვერ აჩვენებენ ერთგულებას და იმ სიტყვას, რომელიც თქვეს, არ აღასრულებენ, მათი ნებისმიერი სიტყვა ეჭვის ქვეშ დგება. მაგალითთვის მე გაგახსენებთ ასევე, აი თუნდაც ერთ-ერთი დამთავარი, რომელიც ამბობდა ამას, ის ღიად სხვებს აკრიტიკებდა, რომ რუსთავი ორის ეთერიდან როგორ უნდა გააკეთონ განცხადებები. რომელზე გაგცაუბარი, შეგიძლიათ მითხრათ? აი ვიზეც ეჭვი შეგეპარათ, რომ მეუფე იაკობზე საუბრობ, ასე თქვა ამბე. დიახ, ალბათ მივხვდით თქვენ თვითონაც, რომ აი პირდაპირ თქვა რუსთავი ორიდანაც გააკეთა თვითონვე განცხადებები. სხვა მხრივ ასევე იბერიის ეთერში გაგახსენებთ, მან ისაუბრა, რომ თუ ხელისუფლება არ გამოიძიებდა ციანიდის საქმეს, ის თავისი რესურსები ჩაერთვებოდა მთელი გულმოდგინებით და ოხანაშვილს, ტარაშავშიშვილს გამოძიებას ჩაუტარებდა და უბრალოდ ხელი არ მიმიწვდებაო ციხეში. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს, ანუ მეუფე იღებდა ვალდებულებას ყველა კუთხიდან ჩართულობისა და პასუხს გასცემდა. მესამე, იბერიის ეთერში ასევე ჩემზე განაცხადა, რომ სტატუსის შეუჩერეთო მისი განცხადებების შემდეგ. ანუ ტელევიზიაში მისი განცხადებების შემდეგ. სინამდვილეში ეს არის ბილად, რომ ვთქვათ, საზოგადოების ესე ვთქვათ სიცრუეში შეყვანა, იმიტომ რომ მე ჩემი ნებით ავიღე აკადემიური და არავის არ გაურიცხი, არავის არ შეუჩერებია სტატუსი და იზოლების წესით არ მომხდარა. მე ვინაიდან იქ ისევ სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარედ ხედავ ბატონ ანდრიაძეს, რომელიც არაერთგზის უკვე რაღაც გასაიდუმლოებულ ფიგურად იქცა და რომელზეც თქვი ადრეც მისი საქმიანობების შესახებ, ისევ კვესიტაძის ეთერში ვხედავთ, რომ სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარედ იწოდება. ამ დეტალებში აღარ წავიდეთ.